შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის რეკონსტრუქციის პროექტზე შეხვედრა გაიმართა. შეხვედრა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის საკონფერენციო დარბაზში შედგა. კულტურის მინისტრის მოადგილემ მანანა, ბერიკაშვილმა, ბიზნესმენმა, დავით, ბერძენიშვილმა და კორეულმა კომპანია თეატრის რეკონსტრუქციაზე იმსჯელეს. მანანა ბერიკაშვილის განმარტებით ეს არის უნიკალური პროექტი, რომელიც თეატრის გადასარჩენად კეთდება. იცით, რომ ზუგდიდის თეატრი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია და მოსაწესრიგებელია, იმიტომ რომ შეუძლებელია უკვე ფუნქციონირება. ამიტომ სწორედ ეს ჯგუფი სამხრეთ კორეის ბიზნესმენების ეწვიან დღეს ზუგდიდს, ნახავენ, დაათვალიერებენ თეატრს და მე იმედი მაქვს, რომ გაფრონდება ხელშეკრულება და ძალიან მალე ამ ქალაქს კარგი თეატრი ექნება. ბიზნესმენ დავით ბერძენიშვილის განცხადებით, პროექტის განხორციელება მემორანდუმის გაფორმების შემდეგ დაიწყება, მაშინ როდესაც მთავრობა ამ პროექტის დაწყებას მიზანშეწონილად მიიჩნევს. ზუგდიდის თეატრის რეაბილიტაციის პროექტი, რომელსაც სურვილი აქვს კორეულ კომპანიებს შეასრულოს. პროექტი დაიწყება მის მერე, პროექტის მომზადება და შემდეგ შესრულება დაიწყება მის მერე, რაც მთავრობა გადაწყვეტავს მის მიზანშეწონილობას, ამ პროექტის განხორციელების მიზანშეწონილობას. კორეულმა კომპანიამ შეხვედრაზე წარმოადგინა მის მიერ რესტავრირებული ტოკიოს, მოსკოვის, სხვადასხვა ქვეყნების დიდი თეატრებისა და ფილარმონიების რეკონსტრუქციის ამსახველი ვიდეორგოლები. მათი თქმით, თეატრის რეკონსტრუქციისთვის დაახლოებით 10-დან 20 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. ეს თეატრი საქართველოსთვის ერთ-ერთი კულტურული და მნიშვნელოვანი ძეგლია. ჩვენ ყველანაირად შევეცდებით მისი ექსტერიერი დავტოვოთ შეუცვლელი, რამდენადაც თეატრი მოგცემს ამის შესაძლებლობას, ხოლო შიგნით ყველაფერი განახდება, იქნება უმაღლესი დონის თანამედროვე დარბაზი და სცენის აღჭურვილობა. კორეის დელეგაციის ზუგდიდში ჩამოყვანა ბიზნესმენების დავით ბერძენიშვილის, ჯაბა სულაბერიძისა და ზუგდიდის მკვიდრის ჯიმშერ შეროზიას ძალისხმევის შედეგია. პროექტს ორი კომპანია TDA და ADET კონსტალტინგი ახორციელებს.